ეს არის გაგრძელება იმ სამუშაოებისა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ სტიქიის მოხდენიდან ერთ კვირაში საღდენი კედლების გამაგრების სახით. ახლა ვინაიდან სახელმწიფო ბიუჯეტიდან დამატებით გამოგვეყო ახალი ტრანში 18 მილიონი ლარის მოცულობით, ახლა უკვე კონკრეტულად ყველაზე რთული მონაკვეთი, რაც არის ამის ამგენამშენებლობას დავიწყებთ. აქ იქნება ჩაწყვეტილ ნაწილში სახიდე გადასასვლელი ნაცვლად გვირაბისა, რაც უფრო უსაფრთხო იქნება. მდინარე ვერე თავისუფლად იქნება ხიდის ქვეშ და მის შესაძლოა დიდების შემთხვევაში სარფე აღარ იარსებებს გზის დაზიანებისა. ამ თვალსაზრისით საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტია. მონაკვეთზე, სადაც ახლა ჩვენ მდგავართ, იქნება სახიდე გადასასვლელი, რომელიც შეერთებს უბრალოდ ჩაწყვეტილ მონაკვეთს ერთს მეორესთან, არც ერთი მიმართულების სხვაგან არ წავა. ეს იქნება იგივე ესტაკადის ნაწილი, ასე ვთქვათ, გზის ნაწილი. შესაბამისად, ამისთვის არის მობილიზებული ორი ერთეული საბორღი ტექნიკა, რომ ასე ვთქვათ, ხიდი დროულად მოვაწყოთ და მაქსიმალურად ასე ვთქვათ, ვარგისი და ხარისხიანი იყოს. ამასთან ერთად იქნება უფრო მეტად გამტარიანი, ვიდრე აქამდე იყო, ვთქვათ, გვირაბის შემთხვევაში. ქალიანობაში სამუშაოების პროცესში ჩართულია ორი კომპანია, ესენი არიან ერთ-ერთი უძლიერესი კომპანიები ქვეყნის მასშტაბით. ეს არის Caucasus Road Project და Flexi Group, რომლებსაც აქვთ ძალაც და შესაძლებლობაც იმისა, რომ ასე ვთქვათ, უმოკლეს ვადებში ყველა წერტილი, სადაც მუშაობა შეიძლება, ყველა წერტილზე ასე ვთქვათ, დააყენონ ადამიანები, დააყენონ ტექნიკა და ამუშაონ.